მთავარი მიზანი არის ეს ინიციატივის განხორციელება, რომ შეიქმნას ახალი პოლიტიკური ცენტრი. ახლა ამ მიზნებიდან გამომდინარე, ამ მომავალ არჩევნებში როგორი გადაწყვეტილებაც იქნება მიღებული, ხო? აი იმის მიხედვით ვიმოქმედებთ. ანუ იმის თქმა მინდა, რომ პრეზიდენტობის კანდიდატობის თემა ჯერ არ არის წასახა ჩამოყალიბებული, ეს მხოლოდ იხილება და იხილება იმ წინში, რომ აი ახალი პოლიტიკური ცენტრის ინტერესებიდან გამომდინარე, როგორ დალაგდება, ასე ვთქვათ, სიტუაცია. ანუ რა პოლიტიკურ ძალებთან მოხდება თანამშრომლობა, რა ვადებში მოხდება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ უკვე არჩევნების დღეს შორს არ არის. მე ფიქრობ, რომ უახლოესი ორი კვირის პერიოდში ეს ყველაფერი ალბათ დალაგდება და გამოიკვეთება. თემა, რა თქმა უნდა, პირველი და ერთი დღე, ორი დღის განმავლობაში არ მიფიქრია, მეცაც გეტყვით, სადღაც თვენახევარი დემდე ამ პერიოდში მე შევხვდი საქართველოს პრეზიდენტსაც, პრემიერ-მინისტრსაც, პარლამენტის თავმჯდომარესაც, ну, სხვა პირებსაც, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ ლიდერებს, სადაც, როდესაც მე ეს ჩემი სურვილი წასვლის შესახებ მათ გავაცხადე. და ალბათ იმის თქმა, რომ ეს მოულოდნელობა იყო, სწორი არ იყო. იმიტომ რომ მათთვის ეს საკითხი ცნობილი იყო. Ну, თავარი დისკომფორტი რაც იქნება ჩემი წასვლით, მე კიდე ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა, რომ თვითონ ადმინისტრაციას და ამორჩეველს და არავის პრობლემა არ აქვს, ერთადერთი პრობლემა იქნება ახალი თავმჯდომარე, რომლის ასე ვთქვათ, კანდიდატურაზე შეთანხმება მოუწევთ წამყვან პოლიტიკურ ძალებს. აი ეს პირადი საუბრების დროს, რა თქმა უნდა, ორივე პოზიცია იყო, რომ უკეთესი იქნებოდა, რომ დავრჩენილიყავი, რა თქმა უნდა. ახლა მაგაზე ასე ვთქვათ, ეგ ცალსახად იყო და ძალიან ბუნებრივი რეაქცია იყო ორივე. პოლიტიკაში წასვლის მიმართულებითაც? Ну, ახლა მაგი ცოტა ისეთი თემაა რა, ანუ ახლა პოლიტიკოს ერთ-ერთი პოლიტიკოსი ვერ ეტყვის, რატომ მოდიხარ პოლიტიკაში, ხო? რატომ?